დაუმონტაჟებელ კადრებში კარგად ჩანს, რომ სააკაშვილი ხალხს ხვდება. ცოტახანში პრეზიდენტი ხალხის სხვა ჯგუფთან შესახვედრად მიმართულებას იცვლის. Სწორედ იმ მომენტში, როცა პირადი დაცვა მისთვის გზის გაკვალვას ცდილობს, პრეზიდენტი დაკარგულ ფეხსაცმელს ამჩნევს. იხრება, ხელში ფეხსაცმელს იღებს და განმუხურელი კონგიას ძებნას იწყებს. Მოვლენები ცნობილი ზღაპრისგან განსხვავებით განვითარდა. Ამ უმნიშვნელო დეტალმა ყველა რუსული სააგენტო და ტელეარხი მოიარა.